მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი დასა. ერთი კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი და მეორე 78 კარის ტარო. ჩემი საყვარელი დასა. ასე თემაზე. Რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და რა იწყება ახალი? Am dat să taurebit, ჩვენ ჩაგვიწერია კიდე ბევრი სხვა ვიდეო, მაგრამ nu იქ სხვა ინფორმაცია წამოვიდა. Დღეს არ ვიცით რა ინფორმაცია იქნება, ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია სწორედ თქვენი იყოს. Თქვენზე რეზონირდეს, თქვენ სიტუაციას მიესადაგოს. Ნახოთ. Ნახოთ როგორ ხედავს დღევანდელ სიტუაციას თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. Ნახოთ. Ესე იგი, რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და რა იწყება? Ჯერ პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ თქვენი განწყობა, როგორ ხედავს ტარო თქვენს განწყობას. Ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიცედაც რეზონირდება ეს, ალბათ ეს ტექსტები უკვე ზეპირად იცით თქვენ. Მაგრამ ნუ ვინც ახლები არიან და ვინც პირველად მისმენენ, მათთვის ეს არ არის მრავალჯერ განმეორებული, ხო? Ეს ტექსტები ისინი პირველად ისმენენ. Ხო, ესე იგი, თქვენი განწყობა ვნახოთ, თქვენი განწყობა, თქვენი ახლანდელი განწყობა. თქვენი ახლანდელი განწყობა ასეთია. Ხართ ურთიერთობაში და ეს არის ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. Ფიქრობთ, როგორ იქნება, რა იქნება, ამ ფიქრებში ხართ. Აი 80% იმედი გაქვთ, რომ ეს ურთიერთობა განვითარდება და დაგვირგვინდება თქვენი დაოჯახებით. Აი აქ ჩანს ესეთი არკანი, ზომიერება, ორი ადამიანის ურთიერთობა. Მშვენიერი, კარგი, ყველაფერი ძალიან კარგად მშვიდობიანად მიმდინარეობს. მთავარანგელოზის მფარველობის ქვეშ იმყოფება თქვენი ურთიერთობა. თქვენი განწყობა არის ფრიად კარგი. Აბა ვნახოთ მაშინ რაში მდგომარეობს, ხო არ არის რაღაცა წყალქვეშა დინებები? Წყალქვეშა დინებები, როცა ასეთი კარგი განწყობა აქვს საერთოდ ადამიანს, ხო? Აი ხო თქვენ ვინც მიყურებთ, როცა კარგი ამაღლებული განწყობა აქვს ადამიანს და დარწმუნებულია, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც უნდა, როგორც ფიქრობს, თითქოს ყველაფერი კარგად ჩანს, ნახეთ. თითქოს ყველაფერი კარგად არის. Იბატონო, ღმერთმა ქნას, რომ ასე იყოს, ბოლომდე მივიდეს ასე, ხო? Თქვენი ახლანდელი განწყობა ასეთია. Რაღაცას ელოდებით ბედნიერებას. Ახლა ნახოთ. Საერთოდ დაიმახსოვრეთ, ეს არის ძალიან ბუნებრივი ამბავი. Როცა ადამიანი ბედნიერად და კმაყოფილად გრძნობს თავს, სწორედ მაშინ უნდა იყოს ფრთხილად, რომ რაღაცა წყალქვეშა დინებებმა არ წამოყოს თავი. მოშურნე ადამიანებმა, ბოროტმა ადამიანებმა, რამდენია ასეთი ადამიანი, ხო? Რამდენია, ალბათ თქვენ ციცით. Ახო, რაღაცა ნეგატიური სიტუაციები, რაღაცა სიტუაცია შეიძლება გამოვარდეს და შეგიშალოთ ხელი. Შეიძლება ახლა ვთქვათ, რომ რას ვითარსები. ასე არ ვითარსები ნამდვილად, მინდა რომ ყველა ბედნიერად იყოთ, უბრალოდ გაფრთხილებთ, რომ შეიძლება იყოს ასეთი წყალქვეშა დინებები, იმიტომ რომ აბსოლუტურად 100% ბედნიერება არ არსებობს, იმიტომ რომ ბუნებაში სამყაროში სულ ებრძვის ერთმანეთს ეს ორი ენერგია, ნეგატიური და პოზიტიური ენერგია. ყოველთვის ებრძვიან ერთმანეთს, ნათელი და ბნელი, ბოროტი და კეთილი. ეს არის ბუნებრივი. ნახოთ აბა წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ, მიიღეთ ეს რჩევა. გაითვალისწინეთ. ტარო თქვენ გაფრთხილებთ. თქვენი პარტნიორი თითქოს თქვენი პარტნიორი წინასწარ ურთიერთობას ითხოვს თქვენგან, სანამ დაოჯახდებით. რაღაცა ისეთი სიტუაცია. Და სხვათა შორის
ისე დაჟინებით ითხოვს. Ai tkven amas pirdapir ki ar geobnebat, magram ai tkven rom tavs ikavebt da rom eubnebit rom ara me autsibat unda jer kheli unda movatsero jvari unda davitsero da mkholod amis mere unda viqot ertat. Moglet ai am adamianze zalyan mokmedebs es. Sheileba itkvas ro avadmqopurat mokmedebs es. Tsinasar unda ra autsileba tsinasar unda ragats. Ai misis survili ro tsinasar iqos tkventan urtiertobashi. Suata jori შეიძლება ასეთმა ახირებამ, ასე ვთქვათ, მისმა ახირებამ გამოიწვიოს მისი გრძნობების ცვლილებები. მასში შეიძლება გამოიწვიოს გრძნობების ცვლილებები. Ამიტომ აი ეს ინფორმაცია, ხო? გაითვალისწინეთ. Მე ახლა კი არ გეუბნებით, რომ მის ნებას დაყვეთ. Უბრალოდ ფრთხილად იყავით, ვისთან გაქვთ საქმე. Როცა ადამიანისთვის prioritetul are sexy, hoțieli utiertoba, sarețeli, da, are tvalisineps, tkvens intereseps, elementarul interes, rom, tkven itrot, helimovat erot, dava canonot, tkveni utiertoba, da, holod amis mere, vihot ertat. Da, tu es mas ara intereseps, mașin, agra, ca se kitkus inșnebi, una dage batot, ho, bune privia, ara, bune privia, am șed hoșira, ca se kitkus inșnebi, ibateba. Ratom unda am adamians ger intimuri urtiertoba da mkholod amis mere ais gaformeba ase vtkvat juris tsera da ase shemdeg. Rotsa sheileba tu adamians martla gulit undi khart, tu sulit undi khart, juris tsera moxtes adamianurat, kristianulat da mkholod amis mere. Mkholod amis mere iqavit ertat. Rato ra moxta, vitom ra problema amistvis. Ra problema amistvis. Vnakhot aba shevkhedot erti. Moglet ai eseti situatsia movida tkventan. Dit sikharul shekhart shemokargo, magram ai es chans ragats, eseti situatsia es, ase vtkat barieri tkventvis. Barieri, romelis tken ar moqtsont. Kho, ai es. Modit ekhla shevkhedot 78 karis dastas. 78 კარის დასთა რას გვეტყვის, რა კარები გაიხსნება თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Თუ ასეთი მიდგომა მამაკაცის, თქვენი პარტნიორის, თუ ასეთი მიდგომა აქვს ამ პიროვნებას, ამ ურთიერთობის მიმართ, მაშინ მას არ უნდა იყავთ. Ჩემი აზრი ესეთია, ხო? Ჩემი აზრი ესეთია, მას არ უნდა გასერიოზულება, შეიძლება მან შეიცვალოს აზრი და რატო ამ ინტიმურ ურთიერთობაზეა დამოკიდებული თქვენი სიყვარული და თქვენი გრძნობები? მაშინ ეს არ ყოფილა ნამდვილი სიყვარული და ნამდვილი გრძნობა. Მოდით ვნახოთ, რა კარები გაიხსნება ამ ურთიერთობაში. აბა შევხედოთ ერთი საით მიდიხართ. Თქვენი ოცნებები ჩანს, კი ბატონო, შენიერი ოცნებობთ თქვენ, ოცნებობთ რომ ბედნიერი იქნებით მალე, სხვადასხვა პიროვნება. Თქვენი ეს პარტნიორი ჩანს ფინანსურად ძლიერი და თავისთავად ბევრის უფლებას აძლევს, მინდა გითხრათ. Მეფეა. მონეტების მეფეა. თუმცა ოჯახში კარგია, მაგრამ მეფეა და ნუ თავისი სიტყვა უყარს რომ გადის. თავისი სიტყვის გაყვანა უყარს. Ვნახოთ აბა ამ პიროვნებასთან ურთიერთობის, ხო, ამ პიროვნებასთან ურთიერთობა, აი ეხლა როგორ ჩანს. Ამ პიროვნებასთან ურთიერთობა ეხლა მინდა გითხრათ რომ ცოტა არ იყოს გართულებულია. Აი 21 არკანი. Gartulebulia, kitqvis nishnebi chans ak, rogor ikneba, ra ikneba. Me tken ar gashinebt, es sheileba tkenze arts rezonirdes da ekhla nervyuloba ar daiqot. Me ubralot gamaptkhilebel informatsias gaqvdit. Ra ikneba, rogor ikneba. Ase rom 90-100% nu iknebit darzmnebuli am adamianshi, rom es aris is vizedats tken otsnebobdit. Vnakhot aba კარები, რომელიც გაიხსნება მომავალში. Როგორ განვითარდება ეს მოვლენები?
ადამიანი რომელიც დგას თქვენკენ გზაზე გაგვირდებათ და ნაბიჯს არ დგას. სხვადასხვა ეს აქაც მოვიდა ამ დასტაში. რაღაცა შენელებული სიტუაცია. ადამიანი რომელიც ნაბიჯს არ დგას გაგვირდებათ, აგვირდება სიტუაციას, მზად არის აჩუქრით ხელში, მაგრამ ნაბიჯს არ დგას. გაგვირდებათ, რაღაცა სურს. Da, ეს სურვილი უკვე აგიხსენეთ მე თქვენ რაც არის. Აბა ვნახოთ ერთი რამდენად ჩანს მისი სურვილის დაკმაყოფილება თქვენი მხრიდან. Შევხედოთ აბა რამდენად ჩანს მისი სურვილის დაკმაყოფილება თქვენი მხრიდან. Ამ არკანის მიხედვით ვიტყოდი რომ ამ პიროვნებისთვის პრიორიტეტული არის სიამოვნება. Აბა ცალკე შეკითხვა დავსვათ. Სიამოვნება, მატერიალური სიამოვნება, ხორციელი სიამოვნება, მიწიერი სიამოვნება და ასე შემდეგ. Ნახოთ. Ამ პიროვნებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ. Da, მოდით შევეკითხოთ ამ ჩვეულებრივ ტაროს. Ამ პიროვნებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ, როგორც პიროვნება, როგორც ქალი. Თქვენი მნიშვნელობა მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ? Ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი ხართ სხვათა შორის. Თქვენ ხართ მტკიცე, ნებისყოფის ქალბატონი. Da, ai tkveni eseti mtkice buneba, mtkice khasiati, am pirovnebas akdeb safikralshi. Da khandakhan gonia, rom me tu vuqvarvar. Me tu vuqvarvar mas, ai magetat neli an, raviti tsira an lia vtkvat. Me tu vuqvarvar lias. Ratom arunda chemtan intimuri urtiertoba. Khortsilamde. Ai amas fikrobs da ver gaugia, itsit. Ratom ar შეიძლება უნდოდეს ქალს, ratom ar შეიძლება არ უნდოდეს ქალს, აი წინასწარ დაწოლა, ასე ვთქვათ, პირდაპირ უხეშად რო ვთქვათ. Და ცოტა არ იყოს ნერვიულობს ეს ადამიანი, რომ შეიძლება ეს ურთიერთობა არ შედგეს. Ამაზე ფიქრობს. Მაგრამ იმდენად აი რაღაცნაირი, აი ასეთი მოლაგება აქვს ტვინისა, ასეთი მოლაგება აქვს აზრების. Თავის თავშია ძალიან დარწმუნებული და ფიქრობს, რომ ქალი როგორ ეუნება მას უარს. Ანუ იმდენს კი ვერ ხვდება, რომ თქვენთვის პრიორიტეტი არის პატიოსნად ჩაბარდეთ მეუღლეს, ხო? თქვენთვის პრიორიტეტი არის, რომ ჯვრისწერის მერე მოხდეს ეს ყველაფერი. Ამ ადამიანს გონია, რომ დასრულდება ყველაფერი. Და ნერვიულობს ამაზე. დააწყნარით, დაამშვიდეთ და უთხარით, აუხსენით, რომ ვიქნებით ჩვენ ერთად, მხოლოდ და მხოლოდ ჯვრისწერის მერე. Რა პრობლემაა? Მოდით ნახოთ აბა ჯვრის წერას როგორ ხედავს და აი ეს ჯვრის წერის კარი როგორ ხედავს და რო 78 კარის დასტა როგორ ხედავს ჯვრის წერას პერსპექტივაში ჯვრის წერას პერსპექტივაში როგორ ხედავს და რო თქვენ ჩანხართ გამარჯვებული ამას შეხედეთ. Აქ ამოხვედით როგორც თასების დედოფალი, გამარჯვებული თქვენი პრინციპებით და უფრო მეტად დაფასებული კიდევ მის თვალში. ოჯახ. ოჯახ ქალბატონო თქვენ. თქვენ გამარჯვებთ ამ სიტუაციაში და უფრო მეტ პატივისცემას დაიმსახურებთ ამ პიროვნების მხრიდან. კი ბატონო. Კი ბატონო, თქვენ გასაღებს არგებთ, ძალიან ძალიან დიპლომატიური ქალი ხართ, ძალიან ჭკვიანი და გონიერი ქალი ხართ და სამყაროს უყარხართ თქვენ. ძალიან უყარხართ სამყაროს თქვენ. თქვენ არგებთ გასაღებს აი ამ ადამიანს, რომელიც ცოტა არ იყოს, თავის თავზე დიდი წარმოდგენა აქვს, მაგრამ შესანიშნავი მეუღლე იქნება. იმიტომ რომ აქ ამოვიდა, როგორ იცით, ესა მონეტების მეფე იყო, ხო? მონეტების მეფე დამოვიდა, კი, მონეტების მეფეთ გამოჩნდა ეს თქვენი პარტნიორი. შესანიშნავი მეუღლე გეყოლებათ. თქვენი დამფასებელი. შესანიშნავი შვილების, ესა შესანიშნავი მამა თავისი შვილებისთვის.
მოკლედ ოჯახის ბურჯი, ოჯახის ერთგული, აი ესეთი კაცი გეყოლებათ. Mamacați romulsat ojahis șekmnamte, șeliba itkas, kalebi buzebivit eseodnen, ojahis șekmnis mere, tkwen zgwerdit ikneba, tkwen iertguli. Ai seti kaci ikneba. Ai seti informația amovita da vnahotaba, tkwen ojahi. Da ojahi bis perspectiva, da kwa la peria, da vnahoteti es informația asta, a se dava sulot tkweni saubari. Am video zahăță scoasă tauri unde mă uțeb, no? Izara risac mari sirom, ese ghi raiț rebădă, ramtau de bara. Iseti irtul informația ți-am o video, roac, ragați scoa unde mă upicro. Avem nahot, tkweni dau jahevis perspectiva ze, tkweni dau jahevis perspectiva ze, ghibatona. Ei, rad cum am dat. Magram, xogeu nebit. Didi brzola mogite. Eu tot cu un rom șeii n-a xot tot cu ni tavi. Jurist eram de. Didi brzola mogite. Eu tot. Îmi doresc ca cei tavi să gari caves. Am așa xede tradgeshi. A ce gătelic are bide. Lamis urotit gas. Tkwenki atsvebit tkwens mentalur ganvitaribas, mentalurat azrovnebt sulieri ganvitaribit. Ai sulieri ganvitaribit magal saphekhurebze imqopebit, chemo kargo kalbatono tkwen. Da tkwentvis miughebelia misia es gamoxtoma, misia es damokidebuleba, tumtsa ghebulobt mas. Pativsemt ragatsa ragats adamianur nishnebis gamo. Da, ჩანს კიდევ ზომიერება. Ზომიერება ეს არის სიტუაცია, როცა ორი ადამიანი მიუხედავად აი ესეთი რაღაცა განსხვავებულობისა, მაინც უგებენ ერთმანეთს. Თქვენ ერთმანეთს ახსებთ. Რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. Da, ჩანს ტუზის თასები, გამარჯვება, ემოციური გამარჯვება. Თქვენ გამრავლდებით, გეყოლებათ ბავშვები და ღვთისშეწევნა ჩანს. Ღვთის მადლი ჩანს, ღვთის საჩუქარი ჩანს, ხედავთ ალბათ პატარა ბავშვი ჩანს აქ, ხო? Ხო და გამრავლდით და მეც გისურვებთ გამრავლებას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ერთგულებას და ყველაფერს კარგს, ღვთისშეწევნას. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, დონაციის მსურველთათვის, მივუთითე ვიდეოს ქვემოთ ანგარიშის ნომრები. Რა თქმა უნდა, ეს იმ შემთხვევაში, ვისაც გაქვთ სურვილი, რომ გარდა დალაიქებისა გამოხატოთ თქვენი მადლიერება მატერიალურად, ფინანსურად. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. აქვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.